მაგრამ თქვენი ლაიქები თუ არ იქნება ზიარა კარგა მომივა ვერ ვიყიდი რანაირად ვიყიდო თქვენი ლაიქები თუ არ იქნება წამოდი ახლა რამე ვიყიდოთ ფეხსაც მელი არ მაქვს და ასევე ქუდი და რა ვიყიდო აი ეს ქვის ყველაფერი ეს მეგობრებო მარტო ეს კი არა ხმარი ქვის ყველაფერი ხუთი არის და ქვის რო ვიყიდო რამე წამოს მაისური ვიყიდოთ კარგი გათავაგდოთ ეს ხუთი ლარი ავედით მეგობრებო სახლში და მეგობრებო მოიცადეთ ახლა მივაწყოთ და დაგიმშვიდო Вот трэш ты сулеси ода нахвамдис. На аргайтиша. Нахвамдис. Киди аргайтиша. Нахвамдис.